ტექნიკურ მხარესაც შეეხება, მეგონი პრინციპში გაერკვიეთ. ყოველ შემთხვევაში პრინციპში უნდა გაერკვეს ადამიანის ალამოკიდებს ხელს იმას, რასაც წინასწარ გააზრებულად ვერ გააკეთებს და არც გააკეთებს. ამიტომ პრინციპში რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, მეგობრებო, წინასწარ ისაც იყო ნაჩვენები ტექნიკური მხარე, თეორიული დანართებით აუცილებლად პრინციპში რაც უნდა იყოს გააზრებული, აი ეს არის ზუსტად ის გაწერილი საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერ 17. 2014 წლის 3 იანვარი ქალაქ თბილისი გარემოს დაცვის ტექნიკური რეგლამენტების დამტკიცების თაობაზე. ეს არის ნომერ 1. ის რის საფუძველზე ეკეთება ყველაფერი ეს. ჩამოდენითი კანალიზაციის, ჩამოდენითი წყლების ჩადინება რეგლამენტის გათვალისწინების გარეშე, ეს არის უხეში დარღვევა. ამიტომ ეს არის ნომერ 1 პუნქტი. ახლა თანმიმდევრულად რომ ვიყოთ, გავესმობთ აგერ პრინციპში, რომ ჯერ ეს ერთი, ყველაფერს თავი დავანებოთ. აუცილებელი ლიტერატურა. ლიტერატურა ისე არა ადამიანის დაჟდა ერთი დღე და ორი დღე წაიკითხოთ და რაღაცა ისწავლო, ეს გამორიცხულია ეს. ეს უნდა იყოს თეორიული დონეზე უკვე გასული ადამიანი. უნდა იცოდე რა წარმოადგენს, რასთან შეხება, რა უნდა გააკეთო, წინასწარ გააზრებული უნდა ქონდეს და ამისა მიხედვით, ხოლო ამისა მიხედვით და ესაც ვაჩვენებ რეგლამენტის გათვალისწინებით, ხდება უკვე პროექტის დადგენილება, პროექტის შედგენა. პროექტის შედგენა ეს უკვე პრინციპში ის არის, ის პროფესიონალიზმია, რაც უკვე ადამიანს გააჩნია და რაც პირადად მე უკვე ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე გამაჩნია და ვიცი, გააზრებული მაქვს უკვე ის, რაც ტექნიკური მხარე გიჩვენეთ, ცოტა ხნის წინ, ეს მიქნება ზუსტად ისაც გაჩვენეთ იქ, ამოღებული არის და პროცესში არის, იმ პროცესში არის, რომ ყველაფერი განსხვავდება და გავა იმ რეჟიმზე, ჩვენ რეჟიმზე, რომელიც მემჩვევია და იქნება ისე ჩამოყალიბებული, როგორც საჭირო ყოველივე რეგლამენტის გათვალისწინებით. აი ტექნიკური მხარეს თავი დავანებოთ, ეს არის თეორიული მხარე. თეორიული მხარეზე პრინციპში რომ ვიმჟეროთ, ეს არის აი ეს ეგრეთ წოდებული პირველი მიმღები ბუნკერი, რაშიც ხდება პირველი ჩამონადენი შემთხვევაში და მithumetas ეს სასტუმრო შემთხვევაში, არა აქ მნიშვნელობა, არა მარტო სასტუმრო შემთხვევაში, კერძო სახლი იყოს, აგარაკი იყოს. ყოველთვის არ ვარ ჩვენ დაზგოვილი ჩვენ იმით, რომ საკანალიზაციო ჩამონადენ წყლებში მოხდება რა მithumetas სასტუმრო შემთხვევაში ეს გამოუვალი სიტუაცია და არალიჯერ გქონია ამაზე უკვე საუბარი და ამაზე უნდა გავითვალისწინოთ, ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ და არის პირველი მიმღები ბუნკერში გათვალისწინებული სიტუაციაც. სადაც ადამიანს აქვს საშუალება და დააკვირდეს, კვირაში ეჯერ მაინც ის ტექნიკური თვალსაზრისით ვინც ექნება ადამიანი მომსახურებაში და დააკვირდეს, შეხედოს, ჩაიხედოს, არის პირველი მიმღების სეტკა, ეგრეთ წოდებული დამჭერი სეტკა ამასობაში გამბრქვევი, აი ხედავთ კარგად ხედავთ თქვენ პირველი ჩამოდენა არ მახდებოდეს უხეშად, ანუ ტალღისებრულად თვისებით არ უნდა ხდებოდეს, ეს უნდა ხდებოდეს პირდაპირ დარტყმით, სადაც ხდება ეგრეთ წოდებული ორგანული მასების დაშლა მithumetes მერე ამ ჩერეს ეგრეთ წოდებული უხეში ფილტრის გავლენის შემთხვევაში სრულიად დაშლა არ ხდება, მაგრამ ის პროცესი უკვე ხდება მეორე თანმიმდევრულად რომ იყოს, მეორე პროცესზე უკვე მიმავალზე არის გათანამრებული. ანუ ის ნაწილაკები, რაც ფიზიკურად პრინციპში უნდა დაილექოს ქვემოთ, უკვე ხდება ამ პრინციპზე დაყრდნობით შეთავსება და ხდება ფიზიკური თვისება, ანუ ჩამომავალი წყლები, ჩამომავალი პირველი ჩამომავალი მიმღე ბუნკერში ხდება ფიზიკურად დალექვა. ეს პროცესი გარდაუვალია მეგობრებს. პირველ ბუნკერში ყოველთვის ხნახერს ხორცლებოდეს პირველი დარტყმითი პროცესი, აუცილებლად კიდე მიუთითებ იმას, რომ ეს უნდა იყოს გათვალისწინებული, ეგრეთ წოდებული ერთდროული დარტყმის შემთხვევაში, ანუ მთლიანი ხარჯის შემთხვევაში, ეს სამივე ამ სიტუაციაში სამი სეპტიკის მოცულობით შეფარდებაში გვექნება 8 კუბიანების. ანუ ჯამში გამოგვიყიდა 24 კუბი, მაგრამ პირველი მიღება ეს 8 კუბი აუცილებელია. გარდაუვალია ეს სიტუაცია, სადაც უნდა ხდებოდეს ეგრეთ წოდებული ფიზიკურად დალექვა. აქედან უკვე ის მსხვილი ნაწილაკები უკვე ჯდება ფსკერზე და მეორე განაცვლაზე აუცილებლად უნდა ხორციელდებოდეს ეგრეთ წოდებული სამკაპით, ანუ პირდაპირი განაცვლა არ უნდა ხდებოდეს არც ქვემოთ. ამას ყოველთვის არ თავისი ზომები, რაც იქნება აუცილებლად გათვალისწინებული და აუცილებელი ამ შემთხვევაში კიდე ის არის, რომ ხდება ბუნებრივი ეგრეთ წოდებული აერაცია. აი ბოლო ჯამში რო გავალთ, აი უკვე ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური სეპტიკის, რაც იქნება ამ საფილტრაციო სისტემის დაბოლოება, უკვე ნახავთ რანაირად ხდება ბუნებრივად აერაცია და ეგრეთ წოდებული ფანური მილი, აი ნახავთ ეს არის ნაჩვენები, სად უნდა მიედინებოდეს ის, რომ ჩვენ ვერანაირად ვერძნობდეთ ტერიტორიაზე სუნს, ეგრეთ წოდებულ არასასიამოვნო სუნს. მეორე მუკერში
აქვე აღნიშნავ რომ მეორე ბუნკერში უკვე გადადინების შემთხვევაში ხორციელდება პირველ ბუნკერში უკვე 25-30% ხდება ბუნებრივი რა თქმა უნდა პრინციპში თვალსაზრისით დალეკვა ამასების გადადინება ხდება მეორე მიმხებში საოცრებლად უნდა იყოს გათვალისწინებული ცვლილნაწილაკების გადამოვალი რაც პირველიდან გადავა პრინციპში და არა ამ სიტუაციიდან დაზგოლვი არ ვიქნებით არასოდეს მაინც გადავა მეორე ბუნკერში მაგრამ იმ ნაწილაკების შეკავებაც უნდა ხდებოდეს მეორეში მაგრამ მეორე ბუნკერში მეორე სეპტიკის მეორე ნაწილში უკვე მიმღების შემდეგ უნდა ხდებოდეს უკვე ვიღოცოდებული აერაცია ეს ის თვისება და მეთუმეტე ჩვენ შემთხვევაში ბიოლოგიური გაწმენდის შემთხვევაში სადაც უნდა ხორციელდებოდეს ეგრეთ წოდებული ანაერობული არის აერობული და ანაერობული აქტიური ბაქტერიების ანაერობული ბაქტერიები ანუ ჟანგბადის გარეშე ვერ იარსებებენ ამიტომ ყოველთვის საჭირო არის ამ რეზერვუარის პრინციპში მეორის და მესამის აერირება ფიზიკურად აერირება ანუ ვერტდება სპეციალური არის სისტემაში მონტაჟდება კომპრესორი რომელიც მონტაჟდება ეგრეთ წოდებული ავტომატიურ რეჟიმში ანუ ტაიმერით და ხორციელდება მოცულობის დამიხედვით ამ მასის ტექნოლოგიურად, კი ბატონო ზუსტად ტექნოლოგიურად და იმ დროის გათვალისწინებით რაც არის საჭირო რომ მოხდეს ის თვისება რომ დაიწყოს ამ ეგრეთ წოდებულმა ბიოაქტივატორმა მუშაობა ბიოლოგიურმა მოხდეს ამ რეზერვუარში ბიოლოგიური პროცესი მოხდეს დაშლა იმ ნაწილაკების ორგანული ნაწილაკების დაშლა და გახორციელების ამის შემდეგ მესამე ბუნკერში ამის გადასვლა. ანუ მესამე ბუნკერში ფაქტობრივად გამოდის 65 პლუს მინუს 65 70% დაწმენდილი წყალი, რაც უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ზედაპირულად გაუშვოთ წყალი, აი ხედავთ ირო წოდებულ სადრენაჟე არის ეგრეთ წოდებული სადრენაჟო მინდვრები, რასაც ქვია ეს ტექნოლოგია ზუსტად ასე ქვია ამას, უკვე მესამე ბუნკერი და ფაქტობრივად შეგვიძლია გაუშვოთ, მაგრამ ამ პროექტში ამის საშუალება არ აქვს, რადგან იქვე გვაქვს ჩვენ დაშორებით, სადაც მიახლოებით 7-8 მეტრა, მაქსიმუმი 10 მეტრა, ეგრეთ წოდებული ხელი, რომელიც ჩაედინება პირველ ნაწილში მე ეს გიჩვენეთ, ამიტომ მესამე ბუნკერში ხდება აერაცია, გამოდის 65-70% უკვე გაწმენდილი შამონანდენი წყლები გადაედინება ბიოლოგიურ ეს უკვე ბიოლოგიურ სექტექსში ეს ეტაპები არის გათვალისწინებული ეს სამი ეტაპი ესე გამოდის მესერში ჩვენ ფაქტურად გამოგვიდა ორმაგი ციკლი ჩამონადენი წყლების გაწმენდის მაგრამ ეს ერთ სივრცეში მოქცეული თვისებას კიდევ ემატება ის რომ შემომოვალში არის გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული დარტყმის თავიდან ასარიდებლად, ანუ აქ უკვე ძალიან პასიურად ჩაედინება წყალი, თავიდან თვითონაც ხედავთ და არის გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული დიაერატორი. აქაც ხდება ეგ ასე ვთქვათ, ბუნებრივად აერის თანქვა და უკვე მიეწოდება კიდევ ჯერ მეორე 70%-იან გაწმენდე ჩამონადენ წყალს, კიდე მიეწოდება დამატებითი აერაცია. აერაცია უკვე ბუნებრივად, ამიტომაც ქვია ამ პროცესის დიაერაცია, ანუ დიაერატორი. ჩამოდინება ხდება, აქ არის ჩამონტაჟებული უკვე ბიოლოგიურ სეპტიკში ეგრეთ წოდებული მასა, აი ბუნებრივი თვალსაზრისით რომ განვიხილოთ და შევადაროთ, მასა არის მიახლოებული თავისი თვისებით ზუსტად იმ ხავსთან, რაც მე გაჩვენეთ ნეპიოლ ნაწილში, სადაც ხდება ამ ეგრეთ წოდებული აქტიური ბაქტერიების დამკვიდრება. ანუ ფიზიკურად და ბუნებრივად გამოდის, რომ სეპტიში რაც მეტი გვექნება ბაქტერია, აქტიური ბაქტერია, აერობული და ანაერობული, აქვს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა, რაც უფრო მეტი იქნება, მით უფრო მნიშვნელოვანია, მაგრამ გადამეტებული წარმოებას მეგობრებო, ეს უნდა ხდებოდეს წინასწარი გათვლითი პროცესი არის და ამ ეგრეთ წოდებული აქტიური ბაქტერიების დამკვიდრება ბიოლოგიურ სეპტიკში. რაც აუცილებელია. ეს ბიოლოგიური სეპტიკის ბოლო გამოსვლა უკვე რაც უკვე საშუალებას გვაძლევს სრულიად სიტყვის მნიშვნელობით 97-98% გაწმენდილი ტექნიკური წყლის საშუალებას გვაძლევს რეგლამენტის გათვალისწინებით ჩაედინებოდეს მდინარეში.
ამასობაში ჩვენ ბოლო გამოსვლაზე კიდე გვაქვს ჩამონტაჟებული ეს უკვე ბიოლოგიურ სექტორში არის გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული ის მყარი მასა რაც ნაწილში მე მოგახსენეთ პუზონანი. პუზონანი არის მშვენიერი ის ვულკანური მასალა, ვულკანური ეგრეთ წოდებული მინერალი, რაშიც აქტიური ბაქტერიის მოხვედრის ფიზიკური თვისება არის რას წარმოადგენს მეგრული პუზონანის. აქტიური ბაქტერიის მოხვედრის შემთხვევაში ეს პუზონანი იწყებს თავის თვისებას და თავის თვისება ხორცილდება მის ფილტრაციული თვისებების აქტივაციას. ანუ ყველაფერს თავიდანვე პრინციპში აქ 65-70% ბუნებრივი პროცესები არის ჩამოყალიბებული. ანუ პირველი გარდაუვალი რაც არის, ანუ ჩვენ ვიღებთ პრინციპში ნიტრიტები, ჩამონადენი ორგანული კანალიზაციის ჩამონადენი წყლები, ეს არის ნიტრიტები. ეს უკვე გადავიდოთ, რომ გადავიდოთ ეგრეთ წოდებულ პროფესიონალურ ენაზე, არის ნიტრატები. ნიტრატებიდან ჩვენ უნდა მივიღოთ ნიტრატები. ნიტრატები ხდება ნიტრატების განეიტრალება მეორეში, აერატორით, მესამეშიც უკვე ეს გარდაუვალი პროცესებია და ბიოლოგიურ სეპტიკში ჩამდინარე წყალი, ეს არის უკვე 100%-იანი, 100%-იანი 97-98%-იანი კაფილტრული ტექნიკური თვალსაზრისით, რასაც თქვენ წარმოიდგინეთ უმეტესობას გავიკვირდებათ, არის ქარხნები ნული ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური სეპტიკები, სადაც ბოლო გამოსვლაზე ჩემი თვალით მინახია გერმანელები კიდე ცვალენ ასფას, მაგრამ ეს ცოტა გადამეტებულია და რა ვიცი, მეგონე მას ეთვისება და ასეთი პრაქტიკა ჩემი თვალსაზრისით მიუღებელია. ბოლო გამოსვლაზე ამ პროექტში კიდე იქნება გათვალისწინებული მეორე ეტაპი, რადგან ამ სასტუმროს ამ კომპლექსს ექნება წყლის მომზადების პირველი პროცესი და მეორე ეტაპი იქნება ბასეინი. აქ არის გათვალისწინებული აუზი, საყოველთაო აუზი, როგორც მოიხსენებათ, არის აქტიური ქლორი. აქტიური ქლორის პირდაპირ ჩადინება სექტორში გამოუვალია, არ შეიძლება, მიუღებელია. ამიტომ უნდა ხდებოდეს წინასწარი მისი დამუშავება დიაქტივატორით, რასაც ქვია ხლორის მოშორება, და ამასობაში კიდე უნდა იყოს გათვალისწინებული. აი თქვენ აქ აკვირდებით ჩამონადენს წყლებში არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება სისტემურად მომხმარებელი სისტემის გარეცხვის პროცესში დაუშვათ გათბობის სისტემა, ბოილერიდან ჩამონადენი წყალი, სარეცხე მანქანიდან ჩამონადენი წყალი, ვანიდან, კუხნიდან, ეს ყველაფერი ამ წყლის გადამუშავება ხდება დაუშვათ კუხნის პროცესში. აუცილებლად უნდა დაუყენდეს ეგრეთ წოდებული სეპარატორები, სადაც უნდა ხდებოდეს აქტიური ცხიმების შეკავება, რადგან ცხიმების ხედრა ბიოლოგიურ სეპტიკში და ბიოსეპტიკში არ გვაძლევს იმის საშუალებას, უფრო სწორად არაზოს უკვე საშუალებას იმ ბიოლოგიურ აქტიურ ბიოაქტივატორების მუშაობას, გამართულ მუშაობას. ამიტომ ეს თავიდანვე უნდა იქნას მოშორებული. ამიტომ ამ პროცესს ქვია პირველი ეტაპი, ის რაც დასალევი წყლის მომზადების პროცესი, აი ამას აკვირდებით აქ, და მეორე ეგრეთ წოდებული ультрафиолетური დამუშავება ამ წყლის, ჯერ დასალევი წყლის, რაც უკვე არის 100%-ით გამართული, 100%-ით ეს არის სერტიფიცირებული თანამდგარი, ასე ვიტყოდიმე, ტექნოლოგიურად გამართული, იმიტომ რომ აქ ხდება ზუსტად ультрафиолетურ ეგრეთ წოდებულ ფილტრში უკვე ხდება, ხორცილდება 100%-იანი წყლის გაფილტრა, როგორც დასალევი წყლის შემთხვევაში, ასევე ტექნიკური თვალსაზრისით. ასე რომ ასეთ პროცესებში ვართ ჩართული და ყოველთვის ვითვალისწინებთ, არ გეგონოთ მეგობრებო ის, რა ხდება, რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, გათბობა წყალმარაგება არის ჩართული ეს პროცესებში, რაც ყოველთვის არის გათვალისწინებული, კიდევ ერთჯერ ვიმეორებ, რეგლამენტით, რაც აუცილებლად არის დაყნობილი ჩვენ გამოცდილებაზე, სწავლაზე, ცოდნაზე და არა ისე რომ ობიექტზე სწავლის პროცესში ხორცელდებოდეს, მითუმეტეს ასეთი პროცესები, და აუცილებლად სახელმწიფოს არ აინტერესებს რამაერად როგორ და რა პროცესები იქნება ეს რეგლამენტის შესრულებული, სახელმწიფოს აინტერესებს ერთადერთი ეს ანალიზი, რაც უნდა ექვემდებარებოდეს აი ზუსტად აი ამ მიღებულ მნიშვნელობაში განსაზღვრის მეთოდები, ანალიზი ტექნიკური, როგორც ტექნიკური წყლის, ასევე აუცილებლად დასალევი წყლის.
ასე რომ მეგობრებო გაითვალისწინეთ ეს ეს პროცესი არ არის ასე ვთქვათ ცხელპრუდი წამოსარტყმელი და უმეტეს რომ მგონიათ რომ ეს არის უბრალოდ როგორც ბჭყალებში განსაზღვრა ამას ადრე მიღებული ბოდიში და კანალიზაციის ჩანადენი წყლის ორმო იყო ამას ვია ორმო ეს არის ორმო აქ ხდება კიდევ ერთი გავიმეორებ 97-98%-ით ბიოლოგიურად გაწმენდა ჩამავალი წყლების, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ის ჩაიდენებოდეს ახლო მდებარე მდინარეში, ხელეში, რაც აუცილებელი არის და ყოველთვის უნდა ვითვალისწინებდე მე და ვითვალისწინებ მე იმას, რომ პირველ ხარისხოვნად ჩემთვის ყოველთვის არის გარემოს დაცვა. შეუნარჩუნოთ გარემო ჩვენ შვილებს, ჩვენ მომავალ თაობას, ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას. მომავალ შეხვედრამდე. ადევნე თვალე, ეს მნიშვნელოვანი პროექტია, დამთავრების პროცესში აუცილებლად კიდევ გიჩვენებთ. მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.